როგორც ლანდი, ისე ვარ. და ეს ფიქრი არ მიდის. ასეთია თვისება ღრუბლიანი ამინდის. გუშინ ისევ ვნაღვლობდი. ეს ვარდები რად მინდა. ამოვედი მაღლობი და ვეწვიე მთაწმინდას. ქალაქი ჰგავს მორიელს. ახლა რა დროს ძილია. აქ მარხია ორივე. აკაკი და ილია. როგორც ღმერთი ისე ვარ და ეს ფიქრი არ მიდის. ასეთია თვისება ღრუბლიანი ამინდის.